ლობის პრინციპს. Კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ პატრიოტთა ალიანსის საჩივარი ნაწილობრივ დააკმაყოფილა უწყვეტ დარღვევა იმ ნაწილში დაადგინა, როდესაც ტელეკომპანიამ პარტიის შეუტყობინებლობის გარეშე ჩაანაცვლა სადავო ვიდეო რგოლი. პატრიოტთა ალიანსის მეორე მოთხოვნასთან დაკავშირებით კი მარეგულირებელს მიაჩნია, რომ მასზე სასამართლომ უნდა იმჯელოს, რაც შეეხება პარტიის საარჩევნო რეკლამის შინაარსის კანონთა შესაბამისობას, ამას ცენტრალური საარჩევნო კომისია სწავლობს. 51 მუხლის მეექვსეს თანახმად შედგეს დარღვევის გამო შედგეს სამართლის დარღვევის ოქმი და გადაეგზავნოს სასამართლოს განსახილველად, რომელიც ან განოცერს 1500 ლარიან ჯარიმას, ან შემოიფარგლება მისი გამოცდილებიდან გამომდინარე სიტყვიერი შენიშვნით. ან გაუქმებს ჩვენს მიერ შექმნილ ოქს. დღეს პირველი სამართლებრივი გადაწყვეტილება გამოვიდა. ორშაბათ ჩვენ შემოვიტანთ ხელახლა კიდე ერთ საჩივარს უკვე იმასთან დაკავშირებით, რომ დებატებიდან არის მოხსნილი რუსთავ იორზე პატრიოტთა ალიანსი. აღდგენის საკითხთან დაკავშირებით გამართება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განხილვა, რომელიც უკვე განიხილავს იმ საკითხს, არის თუ არა ეს კლიპი ქსენოფობიური და დარწმუნებული ვარ ამ საკითხთან დაკავშირებითაც გამოვა სწორი და სამართლიანი გადაწყვეტილება. კომისიამ დღეს ძალიან არასწორი გადაწყვეტილება მიიღო და ვფიქრობ გარკვეულწილად სამართლ ხინოც არის, ვინაიდან კომისიამ გადაწყვიტა, რომ შედგეს სამართალ დარღვევის ოქმი იმ თაობაზე, რომ რუსთავ იორმა, როცა მან ამოიღო ბადიდან სადაო შინაარსის მქონე რეკლამა და პატრიოტთა ალიანსის ინტერესების დაცვის მიზნით განათავსა სხვა ალტერნატიული რეკლამა, რათა მათ არ დაკარგოთ მათთვის კუთვნილი უფასო სარეკლამო დრო, აი სწორედ ეს ჩათვალა დარღვევად. შავანათელაშვილი დღეს ლეიბორისტების საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტებზე საუბრობდა. პარტიის ლიდერი აცხადებს, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ის მიიღებს კანონს.